ეხა ამოწმე, ხო როგორ მოძრაობს? მა არა, როგორც აკრავს, ეს რა მეც ვამჩე ვაფშე არა აქვს. ვაუ. მეტად ამდენი ხანი გაქაჩავს. ჩვენ ყველაზე იაფიანი დავაყენე. აგაზია. ჩვენ ბევრს დავდივართ ხო იცი? მომთაბარე ტომი. კენდიდი ხანია ეწევით? კი. 1940 წელი. ოხ. რამდენი წლის ხარ? 56. ადრე დაგიწყიათ? ადრე დაიწყე ბავშვობა. ჩამთავრების ხრივ არ გიქნით ხო არა? ჯერ არ. ღმერთმა არც არასდროს არ შეგიქნათ. აი 1-2 თვე დავტოვე და დაიწყე ისე კიდე. ვერა ხო? ვერ გაუძე. ბიჭოა იცის. დღეში დაახლოებით ეში ორ პაჭკას ეწევი დახესმენაში სამი პაჭკა და ერთ დღეში? ხო, სუტყარ. ვაიმე. ყოველად სუჩი ახლა რომ დახარდა იგი ეწევი. ვაუ, როგორი მიჩვევა იცის. თავიდან ხო უფრო ცოტას ეწევი და მე თავიდან ცოტა და უკვე თან ხნეში შევდივარ უკვე უფრო მომატებ და წევი. ანუ აი როგორც საჭმელი ისე გინდება? საჭმელს ხო ჭამყავასთან უფრო მეტი გინდა. დააყოლო. ანუ სიამონე. დააყოლება რა ისე გინდა რომ დააყოლო. ანუ სიამონე. ორი თვე ვერ გავძელი, ორი თვე გავძელი ავტოვე და და ის ორი თვე როგორ გინდოდათ ხო? აუ გინდოდა და წნევები დავდებოდა და რომ დავდიოდი სახშიცები მეკნებოდა არ შევიდა. ასე ხელი ხელ დავდიოდი ხარა დამიდავლაც. აღერ დავიწყე უკვე გაწრევა ნორმალურად იყო. შეიძლება მოქმედებს ორგანიზმს. და ზოგი არის ვაფშე გეიქნებს ასეო. აღარსო. აღარ ეწამა ეგრე ცოტა. უმეტესობას უჭირს. ვიღაცას აკნა თქვა მიგონი მარკ ტვენს რომ ძალიან ადვილია სიგარეტისთვის თავის დანებება. ძალიან ბევრჯერ მაგ დანებებული. აი მაგა გააჩინე არა. ძალიან ბევრჯერ მაგ დანებებულიო. ესე იგი ყოველჯერ და ისე ვიწყებს. ვიწყებს ხო. დატევი შეიძლება დატოვო, მაგრამ დიდხანს ვერ და. ხო, ხო. ამ მე რამისაც ხონდა დატევი. ერთი ორი თვე ხონდა მაგასაც დატევი ისე დაიწყო. ესე განა დავდიე წელიწად და ორი თვე დაიწყო. მე რაღაზე დაიწყე, მაგდენი ხანი თუ გაკაჩ. აგე რაღაცა დაფასებია გემო. ჩაო? ვინ დამაწყებინაო? ესე იგი აბრალებს. პოდიში. მასე დავიკავოთ პოზიცია. ხო, მარა იცი რა არის, ანუ როცა ძლივს დაანებე მოწევას თავი და ანუ ცდილობდი ძალიან და ისე და მე შენს ირგვლივ რო ადამიანები რო ეწევიან გინდება ხო გარემოში ო რასა დალევაზეც ხო ეგრე ალბათ ხო შენ ეხა ძალი გარავინ დაგაძალებს მაგრამ აი სუნი რო გეცემა რაღაცა ხო გინდება გინდება ძალიან ძნელი ხო ვაფშე არ მაქვს მართლა აბა რაღაცა დაიწყე აი ცეო რა მო წელწადი და ორი თვე არ არის ხო? ასე რომ გაუკეთეთ, აგერ მაგარი. აი, იქა ახლა ეს არ მოგლიჯა. არა, რაღაცო, რაღაც მოგლიჯა რა. ისი გეგონება ჩემი ბრალი იყო ეგრე. რუსნის ისიც რომ გაწყდა, შენ მოგლიჯეო. რაღა მოგლიჯე. ამოწია და რაღაცა ძალიან უთან ჯიჯი მაქონდა. და თან ინდირას ონკანი გატეხე. მე ვთხარი ჯანზე იყავი მეთქი. მოიდე ხო? აი ნახეთ ახლა ამ კადრის გამოტოვება შეიძლება?
Ica, heli da dricnie, Ica! Ica! Are smis. Ar, ați eva cutilari, mă. Tu gai pohta! Ica, heli da dricnie. Da, și Ica, chichet, că da să hat. Ica, uite, Ica, uite, almișit. Cosmonauti, uite, alhar. Isra, zemlea iluminatare, tu ragața e ce măgara hoare. Ai, trosi, nu mi-l cava ghetet. Aici muli, aici. Ui, eu ați să-i muli. Am avut directorul. Îți mă dar zavire. A. Asta sunt eu, da. Da, scapă acinet. Da, ce-i, da, la fi, da. Cai. Cai, da, că nimă mi-i tare. Ona i-am să mara, sua. Da, ta n-o ți la rio. Ce nu stau că să zbagi i-am cu orice? I ca n-a gheță, da. Aba, romel să gălă o zloșia. Aua, haroșnii, aua. Aba. Ух, ракатия. Да, все везде, я не знаю, как там люди дали. Я хочу сказать, что я люблю, наверное. Раджо, бьется, ты хочешь нарыть. А если я катаю бенита, займут кое-мут, Mărbola. Cali? Nărită. Ica, ludi huar mă gătă do. Ha? Erti a șem ce am gătă. Mașina nu mai s-am trăit și davliat, să rog avu câte. Nu ce de ce vrei hoga? Pisa. N-a clinit din da pisa. Bata, da, mi-a arătat. Da, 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 Meme, să mă trezesc tabli. Ok, nu te ai. Bucace? Bucacio. Ar gata ma vata, please. Please, ar gata ma vata. Elias.
ნამდვილად ძალიან კარგი ადამიანები არიან ყველანი. ძალიან მიხარია. თბილისში ამდენჯერმე რომ მომიწია შევლა. სულისად დამოკიდებულება სწავაწყდიო, ძალიან გული მისკდებოდა. მე გონა რომ ყველა ეგეთი იყო, მაგრამ აი ეს რა უნდა იმსჯელო 1 და 2 და თუნდაც რავი 10 მაგალითი. ძალიან კანონ მორჩილია. მე 10-დან მე 3 დღეს დავლია ეფესი. ფიზა. მოცი წელი წარმოიდგინეთ მოწევა. რა კარგია, რომ ჯანმრთელობა აქვს ადამიანს. ამერქმა სულ ჯანმრთელები გვამყოფოთ ყველა. ეგაა ყველა მთავარი. ლიდერს და აი უზარმაზარი იყო მინდა გითხრა. ხელი უნდა დავიბანოთ, აი. თუ გავტკბილიანდი. დაუშვი. დათვალე ახლა. ექსი ამო. იდა და კაჭება. არა. კიდე თუ მოვა, თუ ამოვა. აა, მე კიდე ზემოა. ხო. მე 7-ე და მეტი არა. აი, თუ განები თავ. ეს აქ შეიძლება ჩავაგდო. კიდე ჩაძი. ხასტა. კემბრიელ ნიერსვით. ჩამოდის ნელ-ნელა.
Ai harat, mă mgoni guiște. Mă mgoni guiște. Care am de înțeles la nețevit? Bă... Păi, am de înțeles ea. Ai? E dar mă, ți-a muiții. S-a găsut de zemlă. Aura că e ea. Aura, cardia, ce veniți, te las eu, top și ea. Didi madloba. Sul kargat zandobot. Tsurame dak. Tikidas akmo tsvagan arsa darzava. Iseti kargebi khat qela. Ki, ki. Nakualevi da to vai. Mohet. Paketa markna eto. Mashinna pirvela, ai paruze to. Aza, ara. Svenieria. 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 Ia rău, budi, ți-i arătă, dacă e n-a fost să da. Ara, ai vreo 10% în roare. Magis. 10% da. Mancana tu? E, cu fitul. Te lins mucru. Ui. Arată gerahalii. Ara. Să da pe lui, ar mă gândă, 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 ar mă gândă,
ძველ ტიგრა ნახეთ. ჩემია, ლამაზია ტიგრა. აი ეს. ოდიში? მაი რა, რა ხელი? უი, სადავი. დაიჭირა? მეც არ ვარ წალებული. აი ესეთი არ უნდა გააჩერე, მანქანას უნდა მოწმოს. გააჩერდე. გავიკეთა მანქანას ზედგადა. ყარასაც ხია ძალიან კაი ბიჭია. ის ორნიც ძალიან კარგი. ყველანი ძალიან კარგები იყვნენ. აი აფერისტი ხალხი არ არის. ალალი მართალი და ანუ ხელობაც კარგად იცის და რა ვიცი, აი მართლა თალი ახევარი დღე ამას აკეთებდა ადამიანი და მეტად თბილისში ყავდა ესეთი გაიხელოს ანუ და ესეთი აი რაც შეიძლება ანუ გაეკეთები ანუ რა ვიცი ანუ მაქსიმუმ აი გააკეთე მე ვერ ვაკეთე თმა შეიძლება ემდენი ესე ანუ ამ გატესტვაში ეს გავაფუჭო ეს ის გაწდესო ხო იმიტომ რომ ის თავი აქვს და საერთოდ ანუ გააჩერდა გააჩერა მანდ აი მართლა მთელი გულით მოინდომა ადამიანმა ზედ გადაყვა ეხა და 40 ლარი მეbeureboda, მაგრამ ვნახე რა მოცულობა. ან მეორე საქმეს გაგვიკეთა, იცი რა მაგარი საქმე. ხო, ხო და თან შეიძლება გზაში ჩაიშალოს და ხალხი მიდიოდეს მანქანაში, ხალხი ისო და ჩაშლილი, ხალხი კი ბორბალია და ჩაშლილი იყო ის პაჩევნიკი ვაფშე და ორი საქმე გაგვიკეთა 40 ლარად, რა ვიცი, ძალიან დიდებული საქმე გაგვიკეთა და შენ მეორე ტელეფონი წამოიღე? კი, აქ მიდოს. ო, მეტი არ გქონდა ჩემს. აა, არა. შო, ფული მივეცი და შო. აი, ასე ძირფასებო, გავაკეთეთ, მე სიკვდილებოდა, მაგრამ მე პირადად ვერ წარმოვიდგენი თუ ესეთ кай ხალხ შეხვდებოდი, იმიტომ რომ კარგს არ შეხვდები, აი მანქანა. იცი, აი. ამბავს. ხრუჩის რა მაგარია? ხო, არა. შენ ვაუ, შენ ვამბობდი, არის მან შვები. რა, რა შვები და აქ დავაკეთე და იკაჩერებდე 100 მეტრის იქ. კარგია, ახლა გული დამიშვიდდა. ასე გავაკეთეთ ძვირფასო ძვირფასებო მანქანა, არ ვიცი, ჩვენი ავტობლოგი. ძალიან მიყვარხართ იქა საჭმელი წვილიროთ, ხო? ჩვენ დავიღალეთ? ხო, დავიღალეთ. ევაზე ვფიქრობ კიდე როგორ არის ამდენი ხანი რო იქარ ვარ. ბავშვები როგორ არიან, იმიტომ რომ ინტერნეტი არ ქონდათ ამდენი ხანი. მე გამი გამეთიშა მეორე ტელეფონი. კი, ვთხოვე სატენი, მაგრამ სხვანაირი თავი რო აქ ისეთი ქონდა, ასე ამის სატენი არ ქონდა. აი ასე. ესე რაღაც გულდამშვიდებული ვარ ძალიან და იქა კიდე ისე ეპყრობა მანქანას, რომ ვფიქრობ, რომ რავი, რაც შეიძლება დიდხანს გაგვიწვევს. ეგ თუ მანქანა გიყვარს ზოგადად არა არა ზოგს უყვარს მაგრამ ძალიან აი ისე ატარებს უხეშად აი დრიფტაობა გონკაობა უცებ გადატორმუზება და აი მე ვიცნობი ერთ ადამიანს აღარ არის და ნაცელში იყოს აი ისე ატარებს და რომ ის ჩაუვარდებოდა ხოლმე პედალი ანუ ტორმუზის პედალი ჩაუვარდა მანქანით რომ მიდიოდ ისე ატორმუზებდა გესმის გესმის აი ბევრჯერო ატორმუზებს მე ვარდება ეგ მე არ ვიცოდი მაშინ და ანუ ეგრე თუ დრიფტაობა და 200-ით მიდიოდა ვეღარ ატორმუზებდა ეგ ადრენალინი და რაღაც თუ მომწონს და ეგეთი რაღაცა მაშინ კი ბატონო შეგიძლიათ გააკეთო მაგრამ მე მანქანა მოგთხოვს 1000 რაღაცას აი შენ ეგრე თუ მოიქცევი ნაწილები ბევრად ადვილად და მარტივად ფუჭდება ეგრევე უნდა გამოუცვალო შენ თუ იდრიფტავებ და მიაგდებ იდრიფტავებ და მიაგდებ მესამე ჯერზე მეოთხე ჯერზე გადაფრინდები ფრანში, პირადონ. ასე რომ, რა ვიცი. დასუფთავების სამსახურია და ხელი შემოშალეთ საქმეში. რა ვიცი. მაგას ვერც წარმოვიდგენდი, რომ იქ მანქანა მოვიდოდა უცებ. მოკლედ ასეა. მე არ ვარ იმ კატეგორიის ადამიანი, მე მაქსიმალურად ვცდილობ გაკეთებულს. მოუარო და რამდენ ხანსაც იქნება გაძლებს იყოს და ეყო.
იმიტომ რომ ზიხანს გიძლებს ხოლმე შენ. ზიახას არ დავაჩეროთ. აღანდა შენ გადადი საყილად, კაი დავიხარ. აუ ხელის რას მიგავს შენ? რას მიგავს? იმ ბიჭს კონდა მაზუჩი და იმაში ხელი ვერ ჩამომარდა ეს. და მეც ჩამომარდა საქმე გააკეთა ეს მე. თავარიეკა. ეხა სოციალური საქმე წერგო. ისე საჩო რომ ისული გავიდა. კაი მე გადავა ხო. და ისე მაგრამ. მე გადავა ხარ წადი კიდე მოდი მეზარება. კაი. გადავა.